დავიწყოთ იმ ინფორმაციით, რომელსაც აფრთხილებს უკრაინული მხარე უკრაინის უშიშროების სამწყსს აქვს ეჭვი, რომ მოსკოვი დონეცკში ქიმიური იარაღის გამოყენებას აპირებს, რაც შეიძლება მოყვეს სამოვლენების სამგარ განვითარებას და რამდენად არსებულ სამის საფრთხე. პრინციპში, შესაძლოა საუბრობთ საფრთხეს ალბათობაზე, გამორიცხვა იქნება ძალიან ძნელი ამ ყოველფრის გამომდინარე იქიდან, რომ ჩვენ ხედავთ თუ როგორ და უცხო და რუსეთის ფედერაციის იმედების strafe sheet-ის წარმართვასთან დაკავშირებით, აქედან გამომდინარე, არ არის ნამდვილად გამoireცხული, რომ გამოიყენონ ქიმიური არაღი, გამოიყენონ სხვა ტიპის, ასე ვთქვათ, აგრძალული შეიარაღებაც და რა შეიძლება ამას მოყვეს. პირველ რიგში, ეს იქნება ძალიან ძიმე თვითონ უკრაინელი, უკრაინული მხარისათვის, იმიტომ რომ მას მოყვება განურჩეველი მსხვერპლი და არ არის გამორიცღული მოყოს მსხვერპლი სამოკალაკო მოსახლეობაში. მეორე მხრივ კი ეს კიდევ ერთხელ იქნება ამ კაფეო განაცხადი იმასთან დაკავშირებით, რომ რუსეთის ფედერაცია საერთოდ არის ამოვარნილი საერთაშორისო სამართლის და საერთაშორისო უფრთიერებების,civil უფრთიერებების გულისხმო პრინციპებიდან. როგორ არეგულირებს ზოგადად საერთაშორისო სამართალი კონვენციები, როგორ რეგულირდება ქიმიური იარაღთან დაკავშირებული. პრინციპში ქიმიური იარაღი, ისევე როგორც ბიოლოგიური იარაღი, ისევე როგორც თქვა ფაქტეოროლოგიური იარაღი, ატომური იარაღი ზოგადად ის მოიაზრება მასობრივი განადგურების იარაღთა ნუსხაში და შესაბამისად ჩვენ გვყავს პრაქტიკა, თუ როგორი იყო მსოფლიოს რეაქცია მაგალითად როდესაც თავის დროზე იარაღის დiktator-მა Sadam Hussein-მა გამოიყენა ქიმიური იარაღი თავისი ეთნიკურ კურთიმოქალაკების წინააღმდეგ. ჩვენ გვყავს ნანახი როგორი იყო მსოფლიოს რეაქცია машинац, როდესაც სირიის დიქტატორმა ბაშარ ასадმა გამოიყენა ქიმიური იარაღი საკუთარი მოქალაქების წინააღმდეგ, ამ შემთხვევაში შეwatchoriis ის ალბათობა, რომ რუსეთის ფედერაციას შეიძლება შეეცადოს ქიმიური იარაღის გამოყენებას მიუეთითებს იმაზე, რომ თვითონ თუნდაც პოლიტიკური კლასის დონეზე რუსეთის ფედერაცია უკვე პრაქტიკულად დავიდა იმ წარმონაქმნებამდე, რაც იყო მაგალითად ბაშარ ასადის სირია და რაც იყო სადაფუსეენი ქურთისტანის წინააღმდეგ. შესაბამისად, შეიძლება ითქვას, რომ سوفლიოს წესით ამაზე უნდა კონდეს მკაცრი რეაქცია, მაგრამ ძალიან რთულია იგივე გაეროს ფორმა садач русетии федерация არის უშიშროების საბჭოს მუდმივი წევრი ვეტოს უფლებით მიიღოთ რაიმე კონკრეტული გადაწყვეტილება უშიშროების საბჭოზე იმავდროულად რა თქმა უნდა ეს კიდევ უფრო გაამძაფრებს დასავლური დსავლეთჩი რეაქციებს კიდევ უფრო გაიზრდება ალბათ ამის საპასუხო უკრაინის პარდაჭერა დასავლური ძალების მხრიდან და საბოლოო ჯამში ეს შეიძლება აღმოჩნდეს საკმაოდ რისკიანი გადაწყვეტილება რუსეთის პოლიტიკური ინტერესისთვის რა თქმა უნდა ახმარებასთან დაკავშირებით მითხოთ იმ შემთხვევაში თუ რუსეთმა გამოიყენა ქიმიური იარაღი ნიშნავს თუ ora es danashaul's katsobriobis tsina agdek da ekvneba tu ara amiti sapuzveli sva kveqanas rom chaerios am bombshi samartlebrivi sapuzveli. Negetqvit ertrames pirveli rom khimiuri aragis gareshets ukve chov khedavt nishnebs adamianurobis an katsobriobis tsina amti danashaulisa rodesats khteba samokalako satskhovarebeli kvartlebis da bomba ibombeba sabavshoba agebi vnakhet chven eset samokalako ob'yektbevnakhet igive kuchashshi dakhvretyli mshvidobiani adamianebi vtseldeboda amis kadrebi tavistavatskhadia es ukve knis omis ara დანაშაულის კონკრეტულ ნიშანს და რაც შეეხება სხვა ქვეყნების ჩარევას ამ შემთხვევაში იგივე гаيروس ტესტების 51 მუხლის საფუძველზე შეიძლება ითქვას რომ არამხოლოდ ამპირობებში ნებისმიერ დროს უკრაინას როგორც სახელმწიფოოს ვინც იცავს თავს აქვს უნება როგორც ინდივიდუალური ისევე კოლექტიური თავდაცვის და სწორედ კოლექტიური თავდაცვის ნაწილია ਇਸ მომენტი რომდესაც უკრაინას უცხო სახელმწიფოები აწვდიან იარაღს და როგორც ახლა ცნობილი ხდება ბოლო პერიოდში დღეს უკვე უკრაინა ელოდება პირველ ასე ვთქვათ ნაკაც მოხალისეებისა რომლებიც დაიizრნენ უკრაინის დასახმარ

а ასევე მინდა გიქხოთ ჩერნობილის ატომური ელექტროსადგურთან დაკავშირებით გუშინ წინ გავრცელდა ინფორმაცია რომ რუსეთმა დაამყარა კონტროლი ამ ატომური ელექტროსადგურზე და მძევლად ყავდათ თანამშრომლები იმ შემთხვევაში თუ ატომური ელექტროსადგური დაზიანდა და ჩვენ კარგად ვიცით რომ იქ იქ არისაშენებული სპეციალური სარკოფაგები 86 წლის მოვლენების შედეგების პრევენციისთვის თუ დაზიანდა ეს ყველაფერი ამ შემთხვევაშიც ითולה თუ არა ეს კაცობრიობის წინაშე დანაშაულად და ამ შემთხვევაში აქვს თუ არა სხვა კონცეფცია თვითონ ის ფაქტი რომ ეს ობიექტი გამოყენებულია როგორც ფარი მაგრამ ხუდოთ რატომ აიყო ჯერ რუსეთის ფედერაცია მაგნიშნული საადგური ეს არის ერთგვარი ფარი რომელიც აძლევს რუსეთს საშუალებას რომ მოცემული ობიექტებიდან აწარმოოს ოპერაციები და dagegen მოსუნდაც ოპერაციები გამომდინარე იქიდან რომ კარგად ესмит თუ რაოდენ რთული იქნება უკრაინისტვის ამიმარტულებით შეტევის განხორციელება რადგანაც 1 Z მეტი აფეთკება თუნდაც აქ შეიძლება აღმოჩნდეს საბედისწერო არამხოლოდ უკრაინისტვის არამედ ევროპის კონტინენტისტვის პირველ რიგში კი ბელორუსისტვის სახელმწიფოწვის რომელიც ასევე ჩართულია უკრაინის ძინააღმდეგ სამხედრო მოქმედებებში ამისად თვითონ ამ ობიექტის 파라드 გამოყენება ეს უკვე არის აბსოლუტური დარღვევა თუნდაც იგივე საერთაშორისო სამართლის ნორმებისა ჟენევის კონვენციები იქნება ეს თუ სხვა საერთაშორისო ჰუმანიტარული სამართლის ნორმები აქედან გამომდინარე ზოგადად როცა ვსაუბრობთ ჩვენ ამ კონფლიქტზე და მის საერთაშორისო სამართლებრივ განზომილებაზე შეიძლება ითქვას რომ პრაქტიკულად ის რაცაცაკეთებს რუსეთი არც სამართლებრივად ახსნადი აღარ არის უკვე დიდი ხანია და ასევე არ არის ახსნადი საერთაშორისო ურთიერთობების როგორც მეცნიერების დისციპლინის კადმოსახედიდან იმიტომ რომ პრაქტიკ კულად ვერც ერთი თეორიული ჩარჯო ვერ ერგება დღეს რუსეთის მოქმედებებს, თუნდაც აი რო შევხედოთ ობიექტურად, არ არსებობდა არავითარი რაციონალური საფუძველი, რის გამოც რუსეთის ფედერაციას შეიძლება დღეს განეხორციელებინა ეს აგრესია უკრაინის ძინააღმდეგ. ის პოლიტიკური მიზნები, რაც იყო გაცხადებული ომის დაწყების წინ, თავისუფლად შეიძლება რუსეთის ფედერაციას მიეღწია, ბევრად უფრო ეფექტურად ომის გარშე შეც, თუმმეთეს მას ხონდა უკრაინთან სამიმართება შე ეს პოზიციები, შესაბამისად, ამის ახსნა ძალიან რთულია დღეს გനേბოთ მეცნიერული გനേბოთ სამართლებრივი პერსპექტივიდან. და მაყურებელს ვეთქვი რომ რამდენიმე წუთის წინ პენტაგონმა გაავრცელა ინფორმაცია ამის შესახებ რომ ჯარების 50% იყავს უკვე მობილიზებული რუსეთს უკრაინაში და უკრაინის საზღვრებთან მთელი რუსული არმიის 50% გუშინ იყო მთელი რუსული არმიის 1-3-მდე. ასევე მინდა გითხოთ, სწორედ დასავლეთის ჩარტულობაზე NATO-ს ძრაფი რეაგირების ძალების ამოქმედება მოხდა პირველად ისტორიაში, რას ნიშნავს ეს პრეცედენტი, ახლა ეს ნიშნავს იმას, რომ ზოგადად ნატო განიხილავს იმას, რომ შეიძლება დაჭერდეს თუნდაც ჰუმანიტარული ინტერვენციის ეგიდით ან რაიმე სხვა საერთაშორისო სამართლებრივი ეგიდით ჩაერთოს უკრაინაში მიმდინარე პროცესებში. ნუ რა თქმა უნდა, ეს იქნება ალბათ უპირველეს ყოვლისა სამშიდობო მისია, რომელსაც განახორციელებს ნატო, მაგრამ ეს მიუთითებს იმაზე, რომ ალბათობა იმისა, რომ შეიძლება ნატო აღმოჩნდეს ჩართული ამ პროცესებში, არის ძალიან მომატებული, რადგანაც ამასაც ძალიან მარტივი ახსნა, რომდესაც ნატოს საზღვრთან მატულობს საფრთხე ლოგი იყო მოქმედი იწყებ მოქმედებას იწყებს ეგრეთ წოდებული ამონგდები ზალა ხო ანუ ნატო აძლიერებს უსაფრთხოების ზონებს თავის საზღვრებთან და აქედან გამომდინარე შეგვიძლია თქვათ ისიც რომ თვითონ რუსეთის პრეზიდენტის გაცხადებული პოლიტიკური მიზანი რომ ნატო დასუსტებულიყო აღმოსავლეთ ევროპაში ნატო დაბრუნებოდა იმ პოზიციებს რა პოზიციებს ეკავა მას 1997 წლამდე არის აბსოლუტურად შეუსრულებელი გამომდინარე იქიდან რომ რუსეთის агрессивულ მოქმედებებს უკრაინაში მოყვა აბსოლუტურად საპირისპირო შედეგი ჩვენ ვხედავთ რომ აღმოსავლეთ ევროპაში ნატოს ყოფნა არის გაზ ილი ისე როგორც არასდროს და ეს არის ძალიან ლოგიკური. მთლიანად მობილიზებულია უკვე ჯარები აღმოსავლეთ ევროპაში თუ კიდევ გრძელდება მობილიზაცია. ან რა თქმა უნდა ნატოს გააჩნია გაცილებით დიდი რესურსი ვიდრე ახლა არის მობილიზებული, მაგრამ რო შევხედოთ მთლიანობაში როგორ იწება აღმოსავლეთ ევროპაში ნატოს ყოფნის გაძლიერება. პირველი ესეთი ნიშნეობანი გაძლიერების ტალღა ნატოსი დაიწყო 2014 წლის შემდეგ, სწორედ მას შემდეგ იწყება ესეთი სისტემატური განთავსება ანტისარაკეტო სისტემებისაც მოხდა ყირიმის ანექსია. გამომდინარე იქიდან რომ ამ ის უსაკუთხოების გარემო იქნა რადიკალურად შეცვლილი, როდესაც რუსეთმა მოახდინა ყირიმის ანექსია და პრაქტიკულად სევასტოპოლზე გაიძლიერა პოზიციები და აქედან გამომდინარე შავი ზღვის რეგიონში ძალთა ბალანსი მთლიანად შეცვალა. შესაბამისად, ჩვენ, როგორც ხედავთ, დღეს ეს არის გაგრძელება უკვე ამ პოლიტიკისა და რა თქმა უნდა, მას შემდეგ, რაც უკვე რუსეთმა განახორციელა უკრაინაში агрессия, დღეს წესრიგში დაისვა საკითხი, რომ კიდევ დამატებითი ძალები იქნას გამოსროლილი. ჩვენ ხედავთ, რომ ამ ეტაპზეც იგივე ბრიტანეთისა და ესტონეთის მიმართულებით მომემარტებიან დამატებითი ძალები და ტექნიკა გავრცელდა უკვე ამ სამსახოველი ვიდეო მასალაც იგივე YouTube-ზე და სხვა ონლაინ სოციალურებებში და ლოგიკურია ეს პროცესი გაგრძელდება კიდევ უფრო. აი NATO-ს ტრაფის რეაგირების ძალებსაmeida მკითხოთ რა მასშტაბის ცოცხალ ძალაზეა საუბარი და ამ ძალებში თუ არის ჩართული საქართველოს როგორც პარტნიორი, ესეც საინტერესოა. ამ შემთხვევაში ყოველთვის რა ინფორმაციაც გვაქვს საქართველოს არმონაწილეობს ამ პროცესში, მაგრამ თვითონ მასშტაბებიც ესე არ კონკრეტდება ხოლმე ლოგიკურია, მაგრამ საუბარია რამოდენიმე 1000 ჯარისკაცზე, იმიტომ რომ იგივე ამერიკის შეერთებული შტატები მზადყოფნას გამოთქვა და რომ დამოტებით 8000 სამხედრო განეთავსებინა აღმოსავლეთ ევროპის რეგიონში, საუბარია კონდა რამოდენიმე ბატალიონზე, მაგალითად გაერთიანებულ სამეფოს, ჰოლანდიიდან საუბარიაო სამხედრო საჰაერო ძალებზე და მაგალითად 2 F-35 იქნა გამოგზავნილი სწორედ ჰოლანდიური F-35-ები იყვნენ ისინი, ვინც დაარჯობდა რუმინეთის ცას, როდესაც რუსული თვითმფრინავები ძალიან საფიფათო სიახლოვეს მიუახლოდნენ მას. რუმინეთის საჰაერო სივრცეს შესაბამისად საუბარი შეეხებოდა იგივე 120-მდე GEMs და რამოდენიმე 1000 ერთეული მძიმე ტექნიკას. შესაბამისად შეიძლება ითქვას, რომ ძალები არის საკმაო ჩამბეჭდავი, ამ შემთხვევაში უნდა გავითვალისწინოთ ისიც, რომ აღმოსავლეთ ევროპის ქვეყნებს ყავს თავისი არმიები, რა თქმა უნდა, ეს არის დამატებითი NATO-ს კონტინგენტი, რაცაც საუბრობ და ასევე მოკმედი არმიების მიიღებ დამატებით შეიარაღებას, დამატებით ტექნიკას და ნატო იქნება მზად, რომ იმოქმედოს იმ შემთხვევაში თუკი საფრთხე დაემუქრა უშუალოდ ჩრდილოატლანტიკური ხალშეკრულების ორგანიზაციას.